კლავ ანტენების დაყადაღების თემა ისევე როგორც მთელ საქართველოში გლობალ ტივის ლანჩხუთის ოფისიც პარალიზებულია. გურიასაც ვრთავთ პირდაპირ ეთერში ლანჩხუთის ამბებს. გურამ როგვა მოგვაწუდეს პირდაპირ ეთერში. გურამ რა ხდება? ისევ ანტენებს ითვლიან პოლიციელები. ჩვენ ამ წუთებში ვიმყოფებით ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის სოფელ გვიმბალაურში. არ ვიცი, გესმით თუ არა ახლა ხმაური. აქ უკვე შემოვიდნენ პოლიციელები. დაახლოებით ერთი საათის წინ შემოვიდნენ პოლიციელები. ეს არის ქუჩა, იმნაძის ქუჩა, სადაც მდებარეობს გლობალ ტივის ოფისი. ეს არის კერძო სახლი და კომპანიამ ეს კერძო სახლი დროებით დაიქირავა იმისთვის, რომ სოფელში დაემონტაჟებინა გლობალ ტივის სატელიტური ანტენები. თუმცა ამ დროისთვის რა ვითარება ამის შესახებოდნა მოგვიანებით ვისაუბრებთ, ხმაურია და ჩვენი ჟურნალისტი არ უკვევს ამ წუთებში დეტალებს. მანამდე კი გეტყვით, რომ აქ იმყოფებიან პოლიციელები გურიის მთავარი სამმართველოდან. მათი რიცხვი დრო და დრო იზრდება, მათი რაოდენობა თავდაპირველად იყო 15-მდე, შემდეგ უკვე მათ დაახლოებით 10-მდე ადამიანი დაემატა. აქ როგორც ხედავთ, ასევე მობილიზებულია პოლიციის მანქანები. რაც შეეხება თავად გლობალ ტივის თანამშრომელთა კომენტარებს, ჩვენ შევძელით ერთ-ერთ მათგანთან, დავით ბიწაძესთან გასაუბრება. აღსანიშნავია, რომ პოლიციელებმა შემოღობეს მთლიანი ტერიტორია, ეს ზო, სადაც ეს სახლი მდებარეობს, და არ აძლევენ არავის შიგნით შესვლის, ასევე გამოსვლის საშუალებას. თუმცა ჩვენ შევეცადეთ და მოვახერხეთ, რომ როგორც გითხარით, გლობალ ტივის წარმომადგენელს გავსაუბრებოდით. ის ჩვენთან საუბრისას აცხადებს, რომ პოლიცია მოულოდნელად მოვიდა ოფისში, მოულოდნელად შემოსაზღვრეს პოლიციის წარმომადგენლებმა ტერიტორია, და რაც ყველაზე მთავარია, მათ არავითარი დოკუმენტაცია არ წარმოუდგენიათ გლობალ ტივის თანამშრომლებისთვის, თუ რა საბაბით შემოვიდნენ ისინი ტერიტორიაზე და კონკრეტულად რა ღონისძიებები ტარდებოდა. ასე რომ საქმის კურსში არ იმყოფება გლობალ ტივის არც ერთი თანამშრომელი, გაურკვეველობაა, და სანამ ჩართვა დაიწყებოდა დაახლოებით 3 წუთის წინ, უკვე ამ ტერიტორიიდან, სადაც ჩვენ ჟურნალისტებს არ გვიშვებენ შიგნით, გლობალ ტივის თანამშრომლები ხმამაღლა ყვიროდნენ და ითხოვდნენ დახმარებას ჟურნალისტებისგან. ისინი რაც ფრაზები მე რაც მოვისმინე, ეს იყო მსგავსი ფრაზები, რომ ხელს აწერინებენ პოლიციის თანამშრომლები გაურკვეველ დოკუმენტაციაზე, ასე ვთქვათ, იმ პიროვნებებს, რომლებიც არ არიან გლობალ ტივის თანამშრომლები, ხოლო პოლიციელები მათ მოიხსენებენ როგორც გლობალ ტივის კომპანიის წარმომადგენლებს. ეს იყო ის ფრაზები, რაც ამ დროის სამწუხაროდ პირდაპირ ჩართვა გურიიდან შეწყდა. ეს იყო გურამ როგავა და ჩართვა ლანჩხუთიდან. და ბოლოს გოგი ახალკაცი თავისი მატრიცით. გოგი, გასაგებია, რა არის დღევანდელი მთავარი თემა, ვინ იქნებიან სტუმრები? საღამოშიდობისა ნათია, მართლაც მე მგონი ყველასათვის გასაგებია, რომ მთავარი თემა იქნება გლობალ ტივისთან დაკავშირებული ახალი პრობლემები. ჩვენ გავყვებით თავმდებობით, თავიდან მოვისმენთ თვითონ გლობალ ტივის კომპანიის წარმომადგენელ ზურაბ ბაზლიძეს და იურისტ სანდრო ბარამიძის მოსაზრებებს იმასთან დაკავშირებით, თუ რა მოხდა დღეს გლობალ ტივისთან დაკავშირებით. შემდეგ გვექნება მოსაზრებები უკვე არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებისგან, კერძოდ მატრიცის სტუმრები იქნებიან საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მედია ანალიტიკოსი მამკა ანდღულაძე და ახალგაზრდა იურისტ ასოციაციის წარმომადგენელი გაგი მოსიაშვილი. გაგი მოსიაშვილი ერთ-ერთი ის ადამიანია, ვინც შეძლო შეერწია დღეს ელიტა ბურჯის ოფისის ტერიტორიაზე და ის ცოტა ხნის წინ დაბრუნდა იქიდან. და უკვე ბოლოს ჟურნალისტური შეფასებები ზვიად ქორიძე და მაგდა პოპიაშვილი. მადლობა ახალკაცის მატრიცა. ახალი ამბის დასრულებისთანავე გავა პირდაპირ ეთერში. თქვენ უყურებთ მე 9:00 საათზე ნათია ლაზაშვილთან ერთად. მე ხვალამდე გემშვიდობით, ნახვამდის.